Levan ყიფიანი შიდა ქართლში იმყოფებოდა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი დვანის დიცისა და ერგნეთის სამ სკოლას ესტუმრა და მოსწავლეებისთვის წიგნები და სპორტული ინვენტარი ჩაიტანა. მინისტრის სკოლის დირექტორებს და მოსწავლეებს ესაუბრა სოფელ დვანში ყიფიანი საოკუპაციო ხასთანაც იმყოფებოდა. რა თქმა უნდა, ეს არის ცირედი დახმარება სკოლებისთვის, მაგრამ ჩვენი მხრიდან ჩვენ შევეცდებით მომავალში კონტაქტი გქონდეს ამ ბავშვებს, შეუსოთ იგივე ბიბლიოთეკა, ჩვენ ასევე ბიბლიოთეკითაც გავამდიდრეთ სკოლები.